აცხადებენ ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ამბობს, რომ თავი პროკურორი იმ სისტემაში, რაშიც მას მოუწევს ყოფნა, უფრო მსხვერპლია და ბოლო პროკურორს მსხვერპლადაც იხსენიებს ძალიან ბევრი, მით უმეტეს, რომ პროკურორები ზუსტად ის ნაწილია, როგორც ამბობს ძალიან ბევრი დაწინაურებული, რომელიც თავის დროზე სწორედ სააკაშვილის დროინდელ პროკურატურას როგორც სისტემას ქმნიდა. აი ამ სამი ვაკანტური, უბრალოდ ერთი ვაკანტური ადგილნა სამი პრეტენდენტიდან, თქვენ როგორ ფიქრობთ, ვიზე გაკეთდება არჩევანი? პროგნოზირებადია თუ არა ეს და საბოლოო ჯამში ისიც გაკოტრდება თუ არა ბოლოს? პროგნოზირებადია, ხა მე პრინციპში მიჩვენია რომ შალვა-შავგურიძე იქნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ თითქმის 99% რომ თადუმაძე იქნება, იმიტომ რომ უკვე მაგალითად უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა გიორგი ვოლსკიმ ღიად გამოხატა თავის ხარდაჭერა. თადუმაძე პრინციპში არ არის ის ადამიანი, რომელიც პროკურატურაში სისტემას იცნობს კარგად, მაგრამ ის არის უფრო კანცელარიაში მუშაობდა აქამდე, მანამდე როგორც იურისტი, უფრო თავდაცვის საკითხებით იყო, რაღაც თავდაცვის ექსპერტი იყო. ამ სისტემაში თქვენ აბსოლუტურად სწორი ბრძანეთ. ალბათ ჯობდა და უკეთესი იქნებოდა, რომ საერთოდ ჯერ და იუსტიციის მინისტრის საკითხი გარკვეული იყო, იმიტომ რომ თელწულოგიანთან დაკავშირებით ვიცით რა პრობლემის არის და როგორი დამოკიდებულებაც არის მის მიმართ. საზოგადოების საკმაოდ ფართოფენებიდან და არასამთავრობო სექტორიდან და რა ვიცი მთელი პოლიტიკური ოპოზიციის მხრიდან. თუმცა მე საერთოდ არ ვფიქრობ, რომ ამ მმართველობის პერიოდში, რომელიც საქართველოში ყვა, რაიმე რადიკალური ცვლილებები მოხდება. მათ შორის სამართალდამცველ სისტემაში. მე მგონი ის სისტემა რაც არის შენარჩუნდება და თქვა ამ შემთხვევაში თუ შოთაძე და ის კამპანია თქვა იყო უფრო სააკაშვილის დროინდელი ფინანსური პოლიციის კადრები. ეხლას პრინციპში დიდი საკადრო რაღაცა შეიძლება დაუშვათ ფინანსური პოლიციის კადრები გაუშვან, სხვა კადრები მოიყვანონ, მაგრამ დამოკიდებულება თავად საქმის მიმართ. პრინციპში რეალურად იქნება იგივე. ეს არის ეს დღეს ბევრია სამწუხაროდ თვითონ იურისტებში და პროკურატურაში და ხელისუფლების მომხრეებში, რომელიც თulis რომ პროკურორი უნდა ემსახურებოდეს არა მართლმსაჯულებას დამოუკიდებლად, არამედ ხელისუფლების ის უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ნაწილი. და ხელისუფლების პოზიცია უნდა კონდეს და როცა მართლმსაჯულებაზეა ლაპარაკი, აქ ხელისუფლება და ოპოზიციას არ უნდა არჩევდეს. პარადოქსი ისაა, რომ აი სისტემები, რაც ძალოვან უწყებებშია, განსაკუთრებით პროკურატურაში, ხელისუფლების ინტერესებს, ხელისუფლების სულაც არ ატარებს, ზოგიერთ შემთხვევაში პირიქით უფრო მუშაობს. ეს დიდი ანგარიშით არის მასე, თორე მათ როცა ის რაღაც საკეთებენ, ხა აი ეს კონკრეტული შემთხვევა რა ვიყოთ, მაგალითად ეს ხოროვოს ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმე. აქ ასკარად იყო ასე, იგი რაღაც შიდა უწყებრივად ეს საქმე გაჩარხეს, გაიჩარხა პრევოდონეზე, ანუ აქედა რაღაც პოლიტიკური ბრძანება კი არ იყო, რომ ასე მოიქეციტო. მაგრამ იქ თვითონ პროკურატურის რაღაცა კონკრეტულად მაღალჩინოსთან ეს საქმე ჩააწყვეს, შემდეგ ამ იყო პოლიტიკური კრიზისის საქმე და ეხლა ხელისუფლებას უჭირს იმის თქმა, რომ აი ასეთი პროკურატურა ყავს და პროკურატურა ასეთ რაღაცები ხდება და ამიტომ ვერ ღებულობს გადაწყვეტილებს, უკვე პოლიტიკურ პრობლემად იქცა ხელისუფლებისთვის. რა თქმა უნდა, ასე ცუდია. მაგრამ ეს მმართველობის სტილი სხვანაირად ვერ მოიტანს, უბრალოდ ეს არაერთხელ ვითქვამს ადრეც, რომ ამ მმართველობის სისტემაში გარდუალია რაღაც ეგრეთ წოდებული ისე ჟარგონის ენაზე რო თქვა, კუტოკების შექმნა, მათ შორის ძალოვან სტრუქტურებშიც რაღაცა საკუთარი ადამიანები, იმიტომ რომ პოლიტიკური ნიშნით არ ხდება ქვეყნის მართვა. არ ხდება მართლმსაჯულების დეპოლიტიზირება და ჩვენ უამრავი პოლიტიზირებული პროცესი გვახსოვს პროკურატურის და სამართლის მონაწილეობითაც უკვე ამ ხელისუფლების დროს წინა ხელისუფლებაზე ახლა ლაპარაკობ ის საერთოდ ერთი და იგივე იყო ხელისუფლება და მართლმსაჯულების სისტემა. ამ დროსაც ჩვენ გვახსოვს ეს რუსთავი ორის საქმე, გვახსოვს სხვა საქმეები. ასეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა, როდესაც არ არის ისეთი მუდმივი კონტროლი, როგორც იყო თქვა დადეიშვილის დროს, რა უნდა ქნას, ეხლა არის ადამიანი რაღაცა მიშვებულია და შეთავისნებაზე, რაღაცაში აქვს პოლიტიკური ასე ვთქვათ კონტროლი. ყოველთვის ასე დროს იწყებენ თავიანთი ნაცნობების, მეგობრების, ნათესავების, აი ვიღაც ასეთი ადამიანების წამოწევას იქნება რაღაც ასეთ ბიწიერი წყლით ჩაკეტილი. ეს ხო არის რაღაცა ვთქვათ პერიოდის დაიშლება მე ისე თავიდან აი. ხო, აი მახსოვს რომ ბიძინეევიშვილი მათ შორის პირადადაც და საჯაროდაც ამბობდა ხოლმე რომ ეს ასე ვთქვათ მოსახდელი, როდესაც აი მისი მიდგომა გვახსოვს ყველას, როდესაც ეკონომიკის მახასიათებელი ძალიან დაბალია და თქვა დემოკრატიის მაღალი ამ პირობებში მსგავსი რამე გარდაუვალია, მაგრამ ეს მიდის 6 წელიწადია. აი ეს არის პრობლემა, თორემ თქვა მე მესმის ეს 2-ში, 3-ში რაღაცა ეს გადაიჭრება მხოლოდ იმ შემთხვევაში, შეიძლება ეს თავიდანვე ყოფილიყო და მე გადაჭრილიყო, მაგრამ არ ხდება პრობლემის გადაჭრა, იმიტომ რომ არ ხდება მმართველობითი სისტემის ცვლილება. როდესაც არ ხდება ეს ყოველთვის ასე იზამს.
როდესაც თქვა ახლა იგივე თქვა იუსტიციის მინისტრი უკვე პოლიტიკური ფიგურაა, მაგალითად. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ წარმოგიდგენია შენ ქვეყანას ხელმძღვანელობას სამართალო დამცავ ორგანოები როგორ უნდა მუშაობდნენ. როგორი უნდა იყოს პოლიცია, როგორი უნდა იყოს პროკურატურა, სასამართლო სისტემა, რაღაცა ზოგადი პოლიტიკური ხედვა თუ არა გაქვს ქვეყანას ამას. ნუ აღარ რა უნდა გააკეთოს, რუტინას არის მინდობილი და რუტინას თუ სამინდობილია, ყოველთვის რაღაც კორუფციული ურთიერთობები წარმოიქმნება ეს. ნებისმიერ ქვეყანაში ეგრე მოხდება. უნდა იქონდეს ძალიან კაფეო მიზანი, ამოცანა და უკვე აწყობილი სტრუქტურაში მე აღარ ხდება, ნაკლებად ხდება ასეთი რაღაცა, თორე საკმაოდ შემთხვევებში ჩვენ ახლა ნებისმიერ ქვეყანაში ვნახავთ რაღაცა გინდა პროკურატურაში, გინდა სასამართლოში, ამერიკაში ხდება რომ მოსამართლე დაუჯერიათ, ხა იქ საერთოდ რაღაცის გამო, ხო, ასე საკმაოდ შემთხვევები შეიძლება, მაგრამ აქ ჩვენ საქმე გვაქვს სისტემასთან, რომელიც არ მუშაობს კარგად და ვერ მუშაობს ეფექტურადაც. დაუშვათ თუ იმენაც მოძრაობის დროს ბევრი ადარებს და ამბობს იგივეა, არ გონია რომ იგივე იყოს, ძალიან განსხვავებულია. ადრე საერთოდ იყო თლიანად სახელმწიფო ნაწილი და პრაქტიკულად ხელისუფლების ნების განხორციელებელი იყო სასამართლო, იყო რაც პროკურატურა მიიტანდა ყველაფერს უსვამდა ბეჭედს, ამან პროკურატურა გააზარმა გარკვეულწილად, ანუ სულ არ ცდილობდნენ რაღაცა ისეთ სერიოზული მტკიცებულებების მომპოვებას, თუ მიიტანდი და ნებისმიერ საქმეზე გიტყამდა ბეჭედს სასამართლო, ნუ არ სჭირდებოდა, ანუ ამ რაღაც პროფესიონალიზმის ვარდნაც გამოიწვია გარკვეულწილად იმ წლებში. ეხლა პრაქტიკულად იგივე კადრებია პროფესიონალიზმი, მაინც მაღალი არა აქვს და იგივე სხვა საქმე, რომელიც ჩვენ ვნახეთ, ამას ცხადყოფს, რომ გარდა იმისა, რომ შეგნებულად დაფარვას აქვს დანაშაულის ადგილი. ამის გარდა ისედაც არაკვალიფიციური არის ძალიან გამოძიებული, ან კვალიფიკაცია ერთი არ არის, მეორე არის პოლიტიკური და რაღაც ასეთი კონცეპტუალური ხედვები არ არის, კაფეო მიზანი არ არის და მინდობილია თავის თავს და ნუ მოიხედა ადამიანმა საკუთარი გავლენის გაძლიერების სხვა გზას ვერც პოულობენ, ნიშნავენ თავის ხალხს. ანუ ამჟამად ეს თავარი პროკურორი რაღაცნაირად დაკონსერვდება დროებით სიტუაცია, ლატკებს რო ადევენ ხოლმე გაფუჭებულ გზას. გამოიცვლება, მე ჩემს გამოიცვლებიან, რაღაც საკმაოდ არ თუ ერთი და ორი, შეიძლება სერიოზული გადაცვლილებებიც მოხდეს მაგის ეჭვიც მაქვს, იმიტომ რომ ეხლა მე არ მგონია რომ ის საგამოძიებო კომისია, რომელიც მუშაობს და სადაც ევროპული საქართველოა წამყვანი, მე არ მგონია რომ ეს ბიზინა ივანიშვილის ეს პირადი გადაწყვეტილების გარეშე ასეთი კომისია შექმნილი იყო საერთოდ. ვერ შეიქმნებოდა და მით უმეტეს ევროპული საქართველოს უმრავლესობით. ის მისი პოლიტიკური ნება იყო, იმიტომ რომ ნუ როგორც ხარცობს ერთგვარ კონტროლი გააკეთოს ხელისუფლებაზე. მე მახსოვს რომ მსგავსი მცდელობები მას ჰქონდა, ქმნიდა იქ რაღაცა, თუნდაც 20-30-ში. მე ძალიან კარგად მახსოვს რომ ნიდოდა მუშაობა იქ რაღაცა ნეპოტიზმის შესწავლის თემებზე, რაღაცა ძიებები, მაგრამ ნუ მართალია ამ ყველაფერს ნათელი მხარე არ გამოუჩენია და საბოლოო ჯამში გაფუჭდა ყველა იდეა, ხო, ბიზნესის მეგობრები ხშირად აფუჭებდნენ ყველა იდეას, რომელიც მას ჰქონდა, საკმაოდ კარგი იდეებს, მაგრამ აი ასე ხო ადამიანში არის ზოგადი თავისთავად, მას განხორციელების პროცესში ჩდება ეს იდეა, განხორციელება როგორ წარმოგიდგენია თორე. ასე ხო ყველა იტყვის რომ დემოკრატია გვინდა, მაგალითად სიტყვაზე, მაგრამ მე ეს როგორ მოგიდგენია დემოკრატია, აი კონკრეტულ სფეროში და კონკრეტულ ქმედებაში, აი აქ უკვე ხდება ხოლმე წინააღმდეგობები. აქაც მე მგონია რომ ბიზნეს ევანიშვილის ვინც იცნობს თქვენს გონიათ მასთან ურთიერთობა მეც გონია. ამ ადამიანისთვის ძალიან კატეგორიულად მეუღლებელია, როცა მისი კონტროლის გარეშე რაღაც კუტოკები იქნება მის დაქვემდებარებულ სტრუქტურაში. ამ შემთხვევაში თვალსაჩინოა რომ პროკურატურაში რაღაც ასეთი შეიქმნა, რაღაც ერთმა პროკურორმა მისცა სუბელიანმა თქვათ რაღაცა დანაშაულის ჩაფარცხვა მოახერხა რაღაც იმით რომ ჩააბა ამ საქმეში კიდე სხვაებიც. ეს მისთვის არის ძალიან კატეგორიულად მეუღლებელი. ამიტომ ეხლა მე მგონია რომ მან დაუშვა ეს ისეთი საგამოძიებო კომისიის არსებობა, რომელიც ახლა ევროპული საქართველოს და ოპოზიციიდან დაკომპლექტებული, რომელიც ესე რომ ვთქვათ, არ დაინდობდა პროკურატურას და არანაირ პოლიტიკურ ანგარიშს არ გაუწოდა პირიქით, რაც შეიძლება მიაწვება და რაც შეიძლება ძალიან კაცრად მოთხოვს პასუხს და თან ის პირები მაინც ასოცირებული იმ სისტემების შექმნასთან კი იყვნენ მონაწილეებს სხვა კუთხით მინისტრის მოადგილე, მაგრამ მაინც ზედმეტად მაგრამ ეს კვალიფიკაცია არ აკლიათ, იციან და ეს საქმე კარგად გაწურავენ და ამის შემდეგ რა თქმა უნდა ეს ბიზნეს ივანიშვილის დარწმუნებული არ ამას უყურებს და მე მიიღებს გადაწყვეტილებას და მე არ გამორიცხავ რომ ძალიან ბევრი გაუშვან იმ პროკურატურიდან ვიღაცების პასუხისმგებლობის საკითხიც დადგეს შეიძლება რაღაცა პარადოქსულად კი ჟღერს მაგრამ ამით რაღაც პერიოდში მოიგოს კიდეს ქართულმა ოცნებამ იმიტომ რომ გააჩინოს რაღაც ასეთი იმედები რომ აი ესენი გაუშვა და ეხლა ვიღაცა კარგებს მოიყვანს და ეხლა რაღაც სხვანაირად წავა საქმე თქვათ ვიღაცა ვისაც ხმართლიანობის აღდგენა უნდა ასე თქვათ და თქვათ იმას ფიქრობს აი ნაცმო
მოძრაობა უნდა გაასამართლოს იმათ. ეს იმედები გაუჩნდებათ, ვინც ფიქრობს, რომ რაღაც დეპოლიტიზირებული პროკურატურა უნდა და კიდევ თავრობის მომხრია, იმათ სხვანაირი იმედები გაუჩნდებათ, მაგრამ საბოლოო ჯამში იგივე გაგრძელდება. ამ ნების შემთხვევაში დაინიშნება ადამიანი, რომელიც გაწდება ამ პროცესს. თქვა, შეარჩიონ თადუმაძეც ამ პრინციპით, რომ მან მოახდინოს უნდა რევოლუცია, ნამდვილად ასეა, პროკურატურაში რევოლუცია უნდა მოახდინოს მთავრმა პროკურორმა და იუსტიციის მინისტრმა, ვინც იქნება, ანუ ამას დებაჭირდება, იგივე იუსტიციის მინისტრის უნდა იყოს მის თანამოაზრე, ერთად უნდა აკეთებდნენ ამ საქმეს და საერთოდ პოლიტიკური გუნდი უნდა იყოს თანამოაზრე. რა გვჭირდება ჩვენ პროკურატურაში გარდა იმისა, რომ პროფესიონალიზმი ასამაღლებელი ეს უცებ ვერ ხდება და ერთ-ერთ დღეში ახალგაზრდა ძალიან იჭიერით რომ დააყენო, რა თქმა უნდა, გამოძიება არ არის ის საქმე, სადაც გამოცდილების გარეშე რა მოდის, ეს ცნობილი ამბავია, ეს უფრო რთული საქმეა, მაგრამ დეპოლიტიზირება ის რომ მართლმსაჯულებას ემსახურებოდნენ და არის მაგალითად დავიღოთ ისეთი ქვეყანა როგორც არის იტალია, სადაც კორუფციაც არის, სხვა ბევრი ამბავიც არის. პროკურატურა იტალიის არის ძალიან ძლიერი, ძალიან დამოუკიდებელი და პრაქტიკულად სასამართლო სისტემა და მართლმსაჯულების სისტემა ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ იტალია არ დაენთქა მთლიანად მაფიის და მაფიოზების რაღაც ხელში. ძალიან ბევრი საქმე აქვს გამოძიებული, მათ შორის პრემიერ-მინისტრებსაც. პრემიერ-მინისტრებს დაუპატიმრებიათ იტალიის პროკურატურას. ასეთ შემთხვევაც ყოფილა, ასე რომ იგივე ბერლუსკონის ამბავი შეგვიძლია გავიხსენოთ, რომელსაც წლების დია. შეარჩის ხათაშორის ამას გამახსენდა, უბრალოდ ინფორმაცია მომაწოდეს, რამდენად რეალისტური არ ვიცი, თუმცა არის ასეთი ინფორმაციაც ნელ-ნელა ვრცელდება, რომ ქუმსიშვილს ქვეყნიდან გაუსრულების ხელწერილი დააწერინეს და ალავიძე საერთოდ არ გაუშვეს ქვეყნიდან. არ ვიცი, არის რაღაც პროცესი შეიძლება ქართულ ოცნებაშივე დაიწყოს. კი, მეც ყურმოკლით გამიგია, რომ მათ რაღაცა ბრალდებები მათ მიმართ არსებობს, მაგრამ ხანაც არ ვიცი, ზუსტად ვერ ვიტყვი. თუმცა რახან გაანთავისუფლეს და რახან ასე ვთქვათ, მაინც და მაინც დიდი სიხარულით და იმით არ გაუშვიათ რაღაც ანუ გუნდში დატოვის პრინციპი, რაც ქართულ ოცნებას აქვს, აი ნაციონალურ მოძრაობას ეგ არ ქონდათ. ვისაც უშვებდნენ, მიდიოდნენ ოპოზიციაში. თუმცა ხო, აი ხო ხალხი, რომელიც პირდაპირ შეება და პირდაპირ გითხრათ, რომ თუ თავისუფლებით მიდიოდა ვინმე ან რაღაცას, ერთი იყო და ვინც პირიქით მიხეილ სააკაშვილი მახსოვს ეს აქ უფრო არ ხდება, ასე თქვა და აქ შეიძლება იგივე ბიზინა ივანიშვილმა თქვა ჩასვას ვიღაცა თავის გუნდის წევრი ძალიან მარტივად. იქ ძალიან უფრთხილდებოდნენ იმ ადამიანებს, რომ არ წასულიყო ოპოზიციაში. მე რამდენიმე დეპუტატი ვიცი, რომელიც იმის გამო რომ დეპუტატები არ ყოფილიყვნენ, თქვა გაუშვეს რაღაც სამეთვალყურეო საბჭოებში, დაუნიშნეს კარგი ხელფასი და უთხრეს, რომ არაფერი არ აკეთოთ და იარეთ რა. შვიდად ხელი არსებობს. ომთხმა არ ამოიღოთ. თუმცა ზოგიერთმა მათგანმა, რომელსაც მე გადაწყვიტა რაღაცა პოლიტიკური საქმიანობა, ვიცი ასეთებიც. რაღაცა ჩაება ოპოზიციურ პარტიაში, გაიარა ერთი-ორჯერ და მეორე დღესვე შეუწყდა ის სამეთვალყურეო საბჭოს წევრობა და ხელფასიც. ანუ იმ წუთში გაუუქმეს. ანუ ასე რომ შეგეძლო, ანუ რჩევლად დაინიშნებოდი. სააკაშვილის ყავდა 50 რჩეველი, მე მგონი, რომელიც არაფერს არ აკეთებდა, უბრალოდ რჩეველი ერქვა პრეზიდენტი და იღებდა ხელფასს. იმისას რომ პრობლემა არ შექმნათ, იყვნენ ამითი დაკავებული. აქ ცოტა სხვა სიტუაცია გვაქვს, აქ ასეთი სიტუაცია არ არის. აქ უფრო არის თვითონ პრობლემები წარმოიქმნება უფრო რაღაც კორუფციული ურთიერთობების გამო, იმის გამო რომ ვიღაცები იწყებენ რაღაცა თავის თვითონ ცდილობენ რაღაცების გაკეთებას და რაღაც თაგუდარი ზოგი სანათესაოდ, ზოგი სამეგობროდ იგივე მოხდა, თქვა და ღარიბაშვილის შემთხვევაში, როდესაც ჯანყარაშვილი და სხვები, რომლებიც მაშინ იყვნენ ძალიან ძლიერ ფავორში და ისინი მათ მიყავდათ პროცესი, ანუ ხა ტენდერები, რაღაცა ეკონომიკური პროექტები, რაღაცა სადაც ფული ტრიალეს, მოკლედ. იმ საქმეებზე რაღაც თავის ხელში რო აეყოთ. ეხლა როგორც ჩანს, კვირიკაშვილის ჯერი დგება, კვირიკაშვილი რო კადრებს უშვებენ და ბახტაძეს მოყავს თავისი კადრები. პროკურატურაშიც ალბათ ეს შოთაძის და ფინანსური პოლიციის კადრებს გაუშვებენ, მე ასე მგონია. და ხა ვიცი ხტადობაძე ვის მოიყვანს, რომელიც ალბათ დაინიშნება. თუმცა ძალიან დიდი თემა არის და რთული სუსის თანამონაწილეობა მთელ ამ პროცესში და აი სუსის თანამონაწილეობა მე მგონი ეს სანამ ეს მართლობითი სისტემა ეს ჩვენ გვექნება მომცილებელი ჯირი რომ იტყვიან, იმიტომ რომ ეს არის ის მექანიზმი, რითაც ბიზინა ივანიშვილი აკონტროლებს სახელმწიფო სტრუქტურებს. თუმცა ძალიან ხშირად უფრო აფუჭებს სუსის მუშაობას, სახელმწიფო სტრუქტურის გრადობას და მასწავლებლად ივანიშვილის გრადობას. ეს არ არის მისი საქმე. შეუძლებელია, მაგრამ სხვა აბარ როგორ გააკონტროლოს ახლა ჩვენ ხო ისა ივანიშვილი რო იყოს ახლა თვითონ პრემიერ-მინისტრი. ეხლა მე შეიძლება ოპოზიციაში შეიძლება კი არა დარწმუნებული ვარ, მაშინაც ოპოზიციაში ვიქნებ, მაგრამ ეს იქნებოდა ლეგიტიმური უფროსი. ყველასე, ანუ ის იქნებოდა პრემიერ-მინისტრი, ის იქნებოდა
ფორმალური პასუხისგებელი, მას დაექვემდებარებოდა უშიშროებაც, ყველაფერს გააფუჭებდა, რამის მისი ბრალი იქნებოდა, გააკეთებდა მისი დამსახურება. როდესაც ის არ არის და გარეთ არის, მიუხედავად იმისა, რომ პარტიის თავმჯდომარე ქვია. არ შეიძლება პარტიის თავმჯდომარის ექვემდებარებოდეს სახელმწიფო სტრუქტურას სუსი მაგალითად. არ შეიძლება. ეს ვინც არ უნდა იყოს და რა კაი კაციც არ უნდა იყოს, ეს უბრალოდ არ შეიძლება. უკვე თავისთავად მოშლის ეს ყველაფერს. იმიტომ რომ თან ახლა ეს ხო აქ რაღაც ოპერატიული მართვაზე არ არის მინდობილი ყოველწამიერ მართვაზე არა, რაღაცა გადაწყვეტილია ღებულობს ის სუსის ხელმძღვანელობა. მე ეს რომ თელ საქართველოს მოედება მაგალითად რაღაცა სიტუაცია ჩხოროწყუს რაიონია თუ გურჯაანის რაიონი, იქ რა უნდა გააკეთოს ახლა სადაზვერვო სამსახურმა და კომდაზვერვა. ხა დიდი აგენტურა ახლა გურჯაანში არ ამგონია იყოს ხო რაღაც უცხო ქვეყნის. ამიტომ დაკავებულია სულ პოლიტიკური პოლიტიკით, დაკავებულია ხა რაღაც ბიზნესებით, ვიღაცა თავის ახლობელს მონახავენ ნათესავს და სადმე რაღაც ბიზნეს ჩააბარებენ და მოგეთ ეკონომიკურ საქმიანობაში წერევა. ეს თქო უნდა ძალიან ბევრი რამის აფუჭებს და არ ჩანს ამ ხელისუფლების პირობებში რომ ამ სისტემას რამე შეიცვლება. ამიტომაც არის ბიზნეს ივანიშვილის უკმაყოფილი კი არის იმიტომ რომ რატო არ ხდება ეკონომიკაში გარღვევა და რატომ არ ხდება ის რომ ხალხი რაღაც ეკონომიკური კეთილდღეობა გაიზარდოს, მას ეს როგორც ჩანს ვერ გაუგია, იმიტომ რომ ფიქრობს რომ ყველაფერს სწორად ვაკეთებოდა, ეს რატო არ ვიდა ვერ განვითარდება ასე. იმიტომ რომ მართვა არასწორი, იწვევს ეს მართლობის სისტემის ეროზიას, იწვევს ეკონომიკურ პროცესებში პოლიტიკური რაღაც პროცესების შესვლა, სახელმწიფო სტრუქტურების არამართლზომიერ და არაკეთილსინდისიერ ჩარევას გამორიცხულია სხვანაირად იყოს, როცა სუსა აქ ამხელად ძალაუფლება მიცემული და საბოლოო ჯამში ვერ ხდება შედეგს. რაც შეეხება ალტერნატივებს, აი ერთ-ერთი პირველი მერცხალი აღმოჩნდა უსუფაშვილის წინადადება მარგველაშვილს. საჯარო წინადადება. ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ მათ და კომუნიკაცია ყოველთვის სავარაუდოდ ჰქონდათ, აქვთ და ეხლა თუ ძალიან მომენდობი, მეც არ გამიჭირდება რომელი მათგანთან პირადად დაკავშირება და რატომ მიმართა უსუფაშვილმა აი ამ საჯარო კომუნიკაციას, რა დენად რეალისტურია შანსი იმისა, რომ თუნდაც მათი ასე ვთქვათ, დაწყვილების შემთხვევაში ორი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი, უმრავლოდ რამდენად არჩევითები არიან, ეგ სხვა თემა, მაგრამ მნიშვნელოვანი ადამიანი, რა შანსი შეიძლება შექმნან იმისა, რომ საპრეზიდენტო კანდიდატად რომელიმე მათგანი, ან მათგან შერჩეული ვიღაცა სხვა გახდეს პრეზიდენტი და ამ ფარგლებში დაიწყო მზადება უკვე 2020-ისთვის. არ ვიცი, ვერ გეტყვით მართალი გითხრათ, ცოტა ჩემთვისაც არ იყო ეს მაინც და მაინც ესეთი, ცოტა მოულოდნელი იყო ასეთი ფორმა. და თუ სპეციალისტები კარგად ვიცნობენ, იმიტომ რომ ალბათ ის ყოველთვის იყო ხოლმე რაღაც მომხრე რომ რაღაცა წინასწარ კონსულტაციები გაგევლოს სამსაჯაროდ რაღაცას აკეთებდი. მაგრამ მარგველაშვილსაც შეეხება ალბათ მას თუ სურდა რომ რაღაცა საპრეზიდენტო პრეზიდენტად ეყარა კენჭი და რაღაცნაირად წარმოჩენილიყო ესე ეგრეთ წოდებული მესამე ძალა თუ შეიძლება იყოს აქეთ ნაცმოძრაობა იქით ხელისუფლება და აი რაღაცა მესამე მიზიდულობის ცენტრად მას გაცილებით ადრე უნდა დაეწყო ამაზე მუშაობა და ამაზე ფიქრი ადრე უნდა ეფიქრა ამ მიმართულებით ეხლა ვფიქრობ მან რომს გადაწყვიტოს ცოტა დაგვიანებულია და რამდენად წარმატებული იქნება არ ვარ ამაში დარწმუნებული ასე რომ რა ვიცი რა დიდ პერსპექტივას აი ამ უსუფაშვილი მარგველაშვილის აი ამ ტიპის ასე ვთქვათ ურთიერთობიდან მე ვერ ველიხებ. საპრეზიდენტო არჩევნებზე არა, მაგრამ ნელ-ნელა დაიწყო ჩამოყალიბება იმისი, რომ უსუფაშვილი კიდევ უფრო აქტიური გახდეს პოლიტიკაში. პოლიტიკურ პროცესში ჩაებას თუნდაც ოპოზიციის ნაწილიდან უკვე გიორგი მარგველაშვილი თუ ამისი სურვილი აქვს. არ ვიცი, მარგველაშვილის ჯერჯერობით არ გამოუჩენია. არ გამოუჩენია. შეიძლება თქვა მორჩეს საპრეზიდენტო ვადას და მე გააგრძელოს აქტიური ცხოვრება. მას შეუძლია სხვა მხრითაც ის ძალიან საინტერესო იყო, ბევრად საინტერესო იყო როგორც აზრის ლიდერი პრეზიდენტობამდე, იმიტომ რომ მის შეფასებები, მოსაზრებები იმდენად ანგარიშ გასაწევი, იმდენად საინტერესო იყო, ის იყო იმდენად ლაღი და თავისუფალი, როგორც საზოგადოებრივი ლიდერი. იყო საზოგადოებრივი ესე იგი სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელი, მეც ვფიქრობ, რომ საინტერესო იყო მაშინ მარგველაშვილი, თუმცა ის არასოდეს არ იყო აი გუნდის ლიდერი, რასაც ქვია. ანუ პოლიტიკური გუნდი მას არ ყავს პრაქტიკულად თავისი. თუ აწიაპირებს შექმნას ან რაღაცა აწიაპირებს ამაზე დაფიქრებას არ ვიცი ხო როდესაც გააკეთეს მაშინ შემეძლება შეფასების გაკეთება. თუ არის რაიმე პირობები რომ თუნდაც რესპუბლიკური პარტიაც თან თუ ყოფილა მათი კონტაქტი მე რამდენად ვიცი მიხედავთ რომ დავით უსუფაშვილი წავიდა რესპუბლიკური პარტიიდან ურთიერთობები ჩვეულებრივ არა ასეთი ადამიანური ურთიერთობები უნებრივია ჩვენ გვაქვს ახლა ასეთი რამე პოლიტიკური იმაზე აღარ ყოფილა ლაპარაკი ჩვენ შორის და ჩვენც ჯერჯერობით რა ვიცი არ გონია და არც ვფიქრობთ ასეთ რაღაც
საპრეზიდენტო კანდიდატის თვალსაზრისით რაღაც ანოზებაშვილი ან მარგველაშვილზე ჯერჯერობით არ დაფიქრებულობ. მე არ ვიცი როგორ იქნება და როგორ გადაწყვეტენ თვითონ. საერთოდ იდეა, ზოგადად იდეა რომ რაღაცა აი ესეთი მესამე მიზიდულობის ცენტრი შეიქმნას ქვეყანაში, რომელიც რაღაცნაირად იქნება გამოსული, აი არ იქნება არც ეგრეთ წოდებული ამ ნაცების და კოცების დაპირისპირებიდან იქნება რაღაც ცალკე აღქმული. ეს თავისთავად არ არის ცუდი იდეა და სწორი იდეაც არის ჩემისას, იმიტომ რომ პირიქით აუცილებელიც არის და ეს დიქოტომია ნაცის და კოცის და ბიზნეს მომხრე და ბიჟას მომხრე და აი ესეთი რაღაც ქვეყნისთვის უბრალოდ საზიანოა და არ იწვევს ჯანსაღ პროცესებს. მაგრამ რამდენად შეუძლიათ აი ამ ადამიანს და არსებულ პოლიტიკურ სპექტრს ამის გაკეთება ეს არის ცოტა თუ ხედავთ გიორგი კვირიკაშვილს თუ მას რა თქმა უნდა რაიმე ისეთი ფინანსური პროცესები არ დაუდგინოს რომ შეიძლება მომავალში პატიმარი იყოს მაგრამ ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე ყოფილი მომავალში პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ყოფილი პრემიერი ჩვენ კარგად ვიცით რომ წლების განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებებს ძირითადად ცვლიდნენ ყოფილი მაღალი რანგის პირები და მათი კვირიკაშვილს რო ქონოდა რაღაც პოლიტიკური უნარები და პოლიტიკური თუ შეიძლება ჟინი ასე ვთქვათ რაღაცა და ამბიციები პოლიტიკური ის ყოფილიყო ლიდერი მას ძალიან კარგი შესაძლებლობა ჰქონდა როდესაც პრემიერი იყო ამისი ამას ეს ვერ გამოიყენა ის ვერ აღმოჩნდა პოლიტიკური ლიდერი ამიტომ მის პერსპექტივას პრინციპში მე ვერ ხედავ თუმცა მას კარგი ფუნქცია შეიძლება შეუძლია შეასრულოს ქართული ოცნების მხილებაში. და იმის გამო რომ მას ასე თუ ისე იქ რაღაცა გაზარდა ასე ვთქვათ ეკონომიკური ეს ადამიანი ჩემი აზრით ცოტა ნაწყენი იქნება იმიტომ რომ ის ფიქრობს რომ იმუშავა შეწირა ყველაფერი და მას ეს არ დაუფასეს რეალურად ეხლა მის კადრებსაც დაერიან და ხსნიან იგივე ვთქვათ ეს პატარაძე რატო გაუშვეს არავინ არ გვითხრა და სწორი მაინც ცუდად არ ახასიათებდნენ ამ კაცს ამდენადაც ვერ ვიცი ძალიან დადებითად ახასიათებს მაინც არც ოპოზიცია იყო მისი რაღაც განსაკუთრებით რაღაცა უკმაყოფილო ამ ადამიანის საქმიანობა და უცებ ჩვენი ეხლას თქვენს რომ არა წავიდეს ხო და მაგრამ კვირიკაშვილს რომ ეს დომებოდა ისიც რა თქმა უნდა აქამდე გამოიჩენ მე თითქმის დარწმუნებული ვარ შეიძლება არ უნდოდა მაგრამ არც ახლა არ მოინდომებს ის არაფერს სურვილი. მით უმეტეს თუ მას შეიძლება რაიმე სამართლებრივი პროცესი დაიწყოს ადრე თუ გვიან და რამდენადაც ვიცი არსებობს რაღაცა კერები რომელიც ამის კერები უფრო ხელისუფლებაში ყოფი ადამიანებიდან უფრო აი რაღაცა პოლიტიკური რაღაცა უნარების მსგავსი აქ-ერთი კახიკალაძეს და გახარიას გიორგის ვისაც მე უყურებ. დანარჩენი უბრალოდ პოლიტიკოსები არ არიან. მაგრამ არაუცილებელი ისინი იყვნენ ერთადერთი ლიდერები, მაგალითად კვირიკაშვილს შეუძლია პოლიტიკურ ჯგუფში შეასრულოს თავისი ფუნქცია ქართული ოცნების წინააღმდეგ. ანუ ის კი არ იყოს. ხო, აი მაგას ლაპარაკობ. აი თუ ეს არის საქმე, არ მე ვფიქრობ არ მოინდომებს ამას და ეს ჩუმად იქნება. ერთ-ერთი მიზეზი ამისი არ მონდომები შეიძლება იყოს შიში, სხვა ფაქტორი ნაკლებად ჩას, იმიტომ რომ ის გაუშვეს საკმაოდ ბოდიში გამოხმაურება დამოძვებული. უნდა გინდოდეს პირველი არ არის სხვათა შორის მე მახსოვს ბოდან კვირიკაშვილი 2012 წლამდე როდესაც ვიზირაი ვარიშვილმა ქართულს რაღაც ხელმძღვანელობიდან ვიღაცები გაუშვა როგორც ვანოს აგენტები კვირიკაშვილიც მათ მიაღოლა თავის დროზე. შემდგომში მან ჩათვალა და კვირიკაშვილს დაარწმუნა რომ ის არაფერი შუაში არ იყო და არ ქონდა იქ ვანო ვერაბიშვილთან და ნაცმოძრაობასთან კავშირი და მან დააბრუნა ის. ანუ გაძევებული ყავდა ასე ერთ და დააბრუნა და დანიშნა მინისტრად, მერე პრემიერად და ეხლა ისევ ასე ვთქვათ მის მიმართ გაუჩნდა პრეტენზიები. არ ვიცი, არც მაშინ არაფერი უთქვას კვირიკაშვილს, არც არ არის ეს თვითონ ტიპი ისეთი ეს ადრეც იყო პარლამენტის წევრი 90-იან წლებში და მაშინაც ყნარად წავიდა. მე რასაც ვადევნებ ის ჩუმი მოთამაშე ჩანდა. რაღაც პროცესებს ახლაც თავის სურვილებით მართავდა, თუმცა წმინდა მშრალი გამოდიოდა და მოთამაშე ადამიანი არის. სულ ამბობდი ამას, მე ხა არ მაქვს ამ ხელს პოლიტიკური თამაშებიც მაგრამ ზოგადად ვამბობ, როგორც ის პოლიტიკაში არ თამაშობდა, ის თამაშობდა უფრო მეტად აი როგორ გითხრათ ახლა. მისი ხალხი ვინც არის ზედათ იყო აი ზაკ დავნიშნოთ ესე იგი დავნიშნოთ უფრო რაღაცა ცდილობდა როდესაც მას დაავალეს აი კიდე პატარა გვერდზე გადავყო როდესაც ადამიანს ავალებრო შენ ეკონომიკას უნდა მიხედო აი როგორ მიხედო ეს კვირიკაშვილი ეკონომიკას აგეუბნები უთხრესო ძალოვან სტრუქტურებში ეს საქმე არ არის ეკონომიკა ჩაიბარე სხვა შორის ბახტაძესაც იგივე დავალება აქვს როგორ უნდა მიხედოს ამ ეკონომიკას იმიტომ რომ წავიდა რაიონში ჩავიდა ერთ ადგილას ჩამოვიდა გაიკითხა გამოიკითხა რაღაცა ეკონომიკურ ურთიერთობებში დაინტერესდა და აღმოჩნდა რომ აი ეს რო ვერ აკონტროლებს იმ სტრუქტურებს იმის ხალხია ყველგან ჯარეული ვიღამა შემდეგ გუჩნდება ასეთი აზრი მოდი მე დავნიშნავ ჩემსას ვიღაცას უფროს რომ იმასთან კონდეს კონტაქტი და იმის მეშვეობით რაღაცა დავარეგულირო ამიტომ წავიდა და დანიშნა იქ სადღაც გამგებლის დანიშნაზე იბრძოლა სადღაც იქ ვიღაცის სხვა ადგილას დანიშნაზე დანიშნა რამდენიმე ადგილას თავის ხალხი ისინი მე შევიდნენ წინააღმდეგობაში ადგილობრივად და პირიქით გაფუჭდა ვერ მოაგვარა
ასე იქნება ყველა რაღაცები გაკეთება, ისე არ იქნება რომ ქვეყანა დაიქცეს ჯერჯერობით ასეთი სისტემური კრიზისი რომ ჩვენ ვიყოთ რაღაცა კატასტროფის წინაშე არ ვართ, მაგრამ მიდის ნელ-ნელა აი წვდება ეს ამბავი და ეს კორუფციის, ასე ვთქვათ, კორუფციული ეს ურთიერთობები რაღაც ეროზიას, ხელისუფლების ეროზიას ახდენს. ყველა მომენტში ბეზრდება უბრალოდ ადამიანს, იმიტომ რომ ხა მით უმეტეს მოდის ახალი თაობები, რომელთაც უნდათ განვითარება, წინსვლა, თუმცა პოლიტიკაში ახალი თაობა და ახალი ტალღა არ ჩანს. მოვა აუცილებლად პოლიტიკაშიც მოვა, ასაკი და გამოცდილება ჭირდება ამას, რა პოლიტიკოსის არ არის პოლიტიკაში სფერო, სადაც პოლიტიკური მომავალი როგორ მოჩანს. მე ძალიან სკეპტიკურად ვუყურებ, თუმცა ხშირად ისიც კანონზომიერებაც არსებობს, რომ ვისაც ყველაზე სკეპტიკურად უყურებენ, შეიძლება ის პოლიტიკრატი აღმოჩნდეს. ხდება, რომ ასე უცნობი ადამიანი, მას პოლიტიკური ბიოგრაფია არ აქვს საერთოდ და ეს პოლიტიკური იქსია, ასე ვთქვათ, უცნობია. ასეთმა რომ გაამართლოს როგორც წესი, ნუ 100-დან ერთი შემთხვევა რომ აი აღმოაჩნდეს რაღაც პოლიტიკური უნარები და შეძლოს რაღაც. არ ვიცი, შევხედოთ, მე პირადად არ უყურებ ამას დიდი ოპტიმიზმით, ვფიქრობ რომ ისიც იქნება დაახლოებით იგივე გზას გაივლის, რაც კვირიკაშვილი. შეეცდება რაღაცას დანიშნავს თავის ხალხს, ისევ შეეცდება რაღაცა გააკეთოს, შევღეროთ წინააღმდეგობაში მოხდება, დაიწყება იქ ვიღაცა მისი ხალხით შეებება, მე რაღაცა კორუფციულ ურთიერთობაში, მე ეს მივა ბიზნეს ყურამდე, მე ეს შეეცდება რაღაცა აქ კიდე რაღაც უკვე ეს საქმე დაარეგულიროს და ამასობაში ნუ ხალხსაც ამოუყენს შეძეგე ამდენი ცვლილებები. ხო, ანუ ეს მაინც და იმედის მომცემი მომავალი არ არის. იგივე წრეზე წავალ. ჩვენ სულ ერთ იგივე წრეზე ავდივართ ღარიბაშვილიდან დაწყებული აგერ კვირიკაშვილი, რომელიც იყო არსებითად განსხვავებული ტიპაჟი თითქოს ირაკლი ღარიბაშვილისგან. მაინც წავიდა იგივე წრეზე, ზუსტად იგივე წრეზე წავიდა, ანუ მანაც რაღაცა თავისი კუტოკივით შექმნა. შიგნით, იმიტომ რომ სხვა გზა არ ქონდა. როდესაც არაფერს წარმოადგენს, ძნელია შექმნა ძალაუფლება და პატივისცემა ისე რომ საკუთარი ქსელი არ ქონდეს. აი ამ დილემის წინაშე ყველა ახალი ადამიანი. იგივე ვახტაძესაც ეს პრობლემა აქ ის თვითონ არ არის ავტორიტეტი, იგივე თქვა აი ვოლსკისთვის სიტყვაზე და ასე ძველი ოცნებისთვის ის არ არის ავტორიტეტი, მას არ იცნობენ როგორც პოლიტიკურ ლიდერს. ის ავტორიტეტია იმდენად, რამდენადაც ბიზინა ივანიშვილმა მოიყვანა და დასვა. თქვარი ოცნებისეული მაკკეინი უნდა იპოვნო, რომელსაც არაფერი არ აინტერესებს. სხვა თავისა საწובה ქსელები არ აინტერესებს, ეგალო უბრალოდ თავარი მას ზეგავლენა ჰქონდეს და არა ძალაუფლება რაღაცა ასეთი არ ვიცით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით საინტერესო საუბრისათვის. დავით ზურაბიშვილი